ცენტრ პოინტის საქმეზე დაკავებული გუკა რჩეულიშვილი თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით პატიმრობაში რჩება. მოსამართლემ განმარტა, რომ დაცვის მხარეს არ წარმოუდგენია არანაირი ახალი გარემოება იმისთვის, რათა აღკვეთის ღონისძიება პატიმრობა შეცვლილიყო. ასევე მოსამართლის განმარტებით ბრალდებულებს, კერძოდ კი გურამ რჩეულიშვილს, აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა მხოლოდ იმ გარემოების გამო კი არ შეეფარდა, რომ ის გამოძიებას ემალებოდა, არამედ იყო სხვა გარემოებებიც, რაც აღკვეთის ღონისძიების მიზნებს ვერ უზრუნველყოფდა. ეს გამოძიება განახორციელოთ ისე, რომ სასამართლოს არ შეუშალოთ ხელი.